თანამდებობებზე ადგილობრივი კადრებია, მაგრამ გავლენით ისინი ჩამოყალიბდნენ. ხო, რადგან ის მე ხო. კი გავიგე, მაგრამ რატიოში საკადრო პოლიტიკას უწუნეთ ხო ახალ პოლიტიკას? რატომ არის კონტროლის პალატის და რატომზე? აი ნახეთ როგორი ხო, რატომ ის და თამაშობდეს თავის როლს. ამ შემთხვევაში ამბობს აზრს და დამოკიდებულებას იმ საკადრო ფინანსებთან, რომ თქვას ადამიანურ ბიუჯეტში დაითავისოს, რომ ნიშნავს რა ადგილობრივ თანამდებობაშვილის ძალოვანი უწყებების პირველი პირების და ასე კადრებს თუ კადრების პრობლემაშია. მე განსაკუთრებით მინდა მიმართო ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს და გენერალურ პროკურორს არჩილ კბილაშვილს. თუ არ იქნება გათვალისწინებული, თუ არ იქნება გათვალისწინებული ერთი თვის განმავლობაში და ეს ადამიანები არ იქნებიან გადაყენებული და ამ თანამდებობებზე არ იქნებიან დანიშნული ადგილობრივი კადრები, ჩვენ მესამე სექტორი პირადად მეც ჩაუდგები სათავეში, რაც მთლიანად მთელი რეგიონის მასშტაბით გამოიკითხოს მოსახლეობა და ეს დასკვნა დაიდოს ცენტრალური ხელისუფლების წინაშე, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს საკითხი მოგვარდეს და ადგილზე თანამდებობებზე დაინიშნოს ადგილობრივი კადრები. პირადად პრემიერ-მინისტრმა დაპირდა, რომ